გამარჯობა, მეგობრებო, მოდი დავარანკინგოთ ძალიან საშიში რაღაცეები. და წავიდა მანამდე დამილაიქე 1 2 3 4 5 და იმედია დავიწყებთ. რას გავს მეოთხეზე იყოს. აქ რა ხდება? ვერ ვხედავ ბოლომდე კარგად რა ხდება. კაი იყოს მერვეზე, არ ვიცი. არა, ეს არ არის საშიში, ჩვეულებრივი ძაღლია, თვალები უნათებს ყველა ძაღლს. ეს საშიშია, იმიტომ რომ ადამიანის თვალები არ ანათებს. ამიტომ სავარაუდოდ საშიში რაღაცა მეშვიდეზე იყოს. ვაიმე, ამის ძალიან შემეშინდებოდა შუა ღამის ოღონდ მართლა. კაი, ეს იყოს მეხუთეზე, არ ვიცი. შემდეგ ესეც ადამიანი არ არის, როგორც ვიცი, იმიტომ რომ თვალები უნათებს. მგონი ადამიანი არ არის, მესამეზე იყოს. შემდეგ აქ ვიღაცა შუა ღამის უბრალოდ თუ რო დაინახავ შენთან საწოლთან რო ზის, სიბნელეში მართლა საშიშია და მართლა გული წაგივა მე მგონი. ესეც საშიშია, მაგრამ შეიძლება უბრალოდ ნიღაბი იყოს და უბრალოდ შეგეშინდეს. ამ ჯამბას სხვა გზა არ აქვს, რომ მეცხრეზე დადგეს, ეგ იქნება მისი ბედი. ბევრი ლაიქები და კომენტარები, აბა შენ იცი, დამილაიქეთ და დროებით.